მადი ხარ ამ წვდიად ღამეს ისე ამაყად როგორც მისვალებული ჩემი მეფე იარებოდა. სთქვი მაქი. ხმა მოიღე. ბოლნისის მუნიციპალიტეტის თეატრალური დასი პრემიერისათვის ემზადება. მაისის თვეში ბოლნისის კულტურის სახლის სცენაზე რეჟისორი ლაშა ნოზაძე ჰამლეტის თანამედროვე ვერსიას გააცოცხლებს. მაყურებელს უამრავი სიურპრიზი ელის. ისინი სცენაზე გადაინაცვლებენ, ხოლო სპექტაკლი პარტერში გაიმართება. ლაშა ნოზაძე ჰამლეტით მაყურებელს კიდევ ერთხელ დააფიქრებს დედამიწაზე დაგროვილ შურზე, ბოროტებაზე და გასცემს კითხვაზე პასუხს. როგორ შეგვიძლია უფრო მეტად ვიყოთ ღმერთთან ახლოს, ვიდრე დედამიწაზე არსებულ მატერიალიზმთან? დავწყვიტეთ თეატრში ვითამაშოთ და მაყურებელი იქ მოახვედროთ, რასაც თვითონ უყურებს ხოლმე. ანუ პარტერი ჩვენ, სცენა მათ. ჰამლეტი გვინდა გავაცოცხლოთ ამ სივრცეში. თვითონ თემა ჰამლეტის, ნუ თელ დედამიწაზე ისე დაგროვდა ეს შურის ძიების და რაღაცა ისეთი არა შვიდი მდგომარეობების ფონი ჩამოდგა რა ყველგან და ადამიან შეუძლია ისეთ ძალებში იყოს, რომ უფრო ახლოს იყოს ღმერთთან, ვიდრე მიწაზე მატერიალურ სიმდიდრეებთან. და ამის ჩვენება ხა ახალგაზრდებისთვის თან ის რომანტიკა, რაც მასში დევს, რომანტიული ხაზი მისი პირადი ვთქვათ ისტორიისა, ახალგაზრდებში დროში მოგზაურობს, ის ყოველთვის პოპულარულია ესეთი გმირების მიმართ, მაყურებელს გულისხმობ და სასიამოვნოა, რომ მითუმეტეს ახალგაზრდები ბოლნისელი ინტერესდებიან შექსპირით და მოსწონთ ის. თამაშობ ამ სპექტაკლში ჰამლეტს, სპექტაკლსაც თქვია ჰამლეტი და ჩემთვის ძალიან დიდი პასუხისმგებლობაა ეს ყველაფერი. საოცნებო როლი არის ერთ-ერთი ჩემი. ნახოთ რა გამოგვივა. დიდი ენთუზიაზმით შეუდექით ამ საქმიანობას, დიდი დასი ვართ. თამაშობ დარბაზში პირიქით, მაყურებელი გიზის სცენაზე და ამ ყველაფერს უკვე ფაქტიურად აი სულ პირისპირ თამაშები მაყურებელს და რა ამხელად დაშორებით. უკვე თავისთავად საინტერესოა, თავისთავად მე მგონი უფრო ლამაზიც იქნება რა ეს ყველაფერი და შედეგები რა ვიცი ნახოთ აბა რა გამოვა ბოლოს პრემიერაზე გამოჩნდება.